საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს არის ხუჩაბათი. ყველაზე დიდი ხუჩაბათი კაცობრიობის ისტორიაში. დიახ, დღევანდელ დღეს საფუძველი ჩაიყარა წმინდა ზიარების საიდუმლოს. დღევანდელ დღეს მაცხოვარმა ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ გადაწყვიტა მის მოციქულებთან, მეგობრებთან ერთად უკანასკნელად გაეტეხა პური მონახეს იერუსალიმში. ერთი ოთახი, სადაც საიდუმლოდ შეიკრიბნენ, განსტეხა პური, აკურთხა და მიაწოდა მოციქულებს. ესე არს ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი მისატევებელად ცოდვათა. აკურთხა ღვინო და მოუწოდა მოციქულებს. ესე არს სისხლი ჩემი ახლი საახტმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული მისატევებელად ცოდვათა. და იქვე დასწინა. დღეს ისიც ჩემს გვერდით ზის, ვისი ხელითაც გაიცემა ძე კაცისა. დიახ, დღევანდელი ჩვენი გადაცემა გაცემაზე და უარყოფაზეა, ჯვარცმაზეა. და საერთოდ, რას ნიშნავს გაცემა და უარყოფა? ეს არის ადამიანური სისუსტე თუ მდგომარეობა? გილოცავთ, ყველაფრის მიუხედავად, დღევანდელ დღეს, საიდუმლო სერობის დღეს, რასაც, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მაცხოვარი აწესებს, მაგრამ ემზადება უკვე ჯვარცმისთვის, ანუ ყველაზე წითელი პარასკევისთვის კაცობრიობის ისტორიაში. დღევანდელი დღე მინდოდა უფრო მეტი სიღრმეებით გამეტარებინა თქვენთან ერთად და ამიტომ მოვიწვიეთ ჩართვით ყველასთვის ცნობილი ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი. ნონა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახვი ჩვენთვის დრო. მოგესალმები საღამო მშვიდობისა და მინდა პირდაპირ კითხვით მოგმართოთ. რას ნიშნავს თქვენთვის გაცემა და უარყოფა? ეს არის ადამიანური სისუსტე თუ ეს არის უბრალოდ ბუნებრივი მდგომარეობა, რომელსაც ზოგი ადამიანი ერევა, მაგრამ ზოგი ვერ ერევა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მორწმუნეებისთვის ეს ძალიან მძიმე კვირაა და მესმის და საინტერესოა ამის ესეთი დატვირთვა რეალურად რა ხდებოდა. 2000 წელია ჩვენ ამას აღნიშნავთ, ზეიმობთ, ნუ რაღაცას განვიცდით, მაგრამ ალბათ არსი ძალიან ღრმა ამ ყველაფრის. ანუ შეკითხვა იყო ესეთი, რომ ანუ დაცემა და ღალატი რა არის? ეს იყო ხო შეკითხვა? დიახ. ხო, ადამიანური ბუნება თუ სისუსტე? მე მგონი ერთი და იგივეა, მაგრამ უბრალოდ მოდი ესე ვთქვათ, რომ მოცემულ ცნობიერებაში, ანუ ჩვენს ცნობიერებაში, ეს რა თქმა უნდა არის სამწუხაროდ ჩვენი ბუნების გამოვლენა. ანუ ადამიანი ხო ეს არ არის დასრულებული ფორმა, ეს არის მუდმივად ადამიანად გახდომის რაღაცა მდგომარეობა. და აი მაშინაც, როდესაც 20-21 საუკუნის წინ და დღესაც, ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანი არ შეცვლილა უბრალოდ რა. და ეს სამწუხაროდ, ეს დაცემა და ღალატი, სისუსტე არის ადამიანის, ესე ვთქვათ, სისუსტის გამოვლენა. ანუ რეალურად ადამიანი თითქოს ეძებს სიდიადეს, ადამიანი თითქოს ეძებს ჭეშმარიტებას, მაგრამ აი რეალურად ხან შიში, ხან რაღაცა სიამოვნება, ხან გაუგებრობა, რომ მაინც ვერ ხვდები სხეულის მიღმა, რამე შეიძლება იყოს თუ არა. მგონი აი ამ გაუგებრობაში ადამიანი ჩაკარგული, იცით, რომ თან სჯერა რაღაცეების, თან არ სჯერა რაღაცეების. და რეალურად მგონი ეს პრობლემა მუდამ ახლავს ადამიანის არსებობას. ნონა, ჩვენ საზოგადოებას განვეკუთვნებით, ჩვენ საზოგადოების წევრები ვართ, ნაწილი ვართ, თუმცა შეიძლება ჩვენი მიდგომები და დამოკიდებულებები საზოგადოების ზოგადი აზრისაგან ძალიან შორს იდგეს. ვისთვის როგორი არის მარხვის მნიშვნელობა, ვისთვის რა არის მძიმე მარხვა? მაგალითად, იმერეთის ეპისკოპოსი გაბრიელი მძიმე მარხვაში არიღებდა ლობიოს, რადგან ლობიო ყველაზე მეტად უყვარდა.
თქვენთვის რა არის ზოგადად მარხვის არსი, როგორ გესმით მძიმე მარხვას? რას არიღებდა უკაც რაღაც? ლობიოს არიღებდა? ლობიოს არიღებდა მძიმე მარხვაში. იმიტომ რომ ლობიო ყველაზე მეტად უყვარდა და შესაბამისად მისი არმიღებით თავს იკავებდა. თქვენთვის რა არის მძიმე მარხვა, როგორ გესმით მძიმე მარხვა და საერთოდ რამდენად შეიძლება ადამიანმა მძიმე მომარხულე უწოდოს საკუთარ თავს, თვის მხოლოდ საკვებისაგან იკავებს თავს? მოდი მამაო მე ჩემ ასს გეტყვი, ჩემთვის ახლა მარხვა საერთოდ კვებასთან ნაკლებად არის დაკავშირებული. იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება საერთოდ ვეგეტარიანელი იყოს და ვეგანი იყოს და ზოგს უბრალოდ საერთოდაც არ უყვარს ზოგადად კვება და გონია რომ აქ უფრო რაღაც ღრმა ყველაფერი. ხა თქვენ რას თქვით? ალბათ გაბრიელ ქიქოძეზე თქვით, ხო? დიახ, დიახ. მან გასაგებია, ანუ ადამიანი ამბობდა იმ კონკრეტულ სიამოვნებაზე უარს, რაც მას უყვარდა. აი ჩემთვის ხა მარხვა სიამოვნებებისგან თავის შეკავებაც მგონია რომ ზედაპირულია. მგონია რომ მარხვის პერიოდი არის პერიოდი, როცა საერთოდ უნდა გაიაზრო რა გინდა, რატომ გინდა, რატომ გიყრობს ესა თუ ის სურვილი, რატომ ვერ შეიცვალე ამდენი ხანი, რატომ ხარ ისე ვისეთი როგორიც იყავ, ისე ვისეთი მეწრულმანე, ისე ვისეთი ეგოისტი, ისეთივე ხარბი, ისეთივე შურის მაძიებელი, ისეთივე მოღალატე, ისეთივე გამცემი. ჩვენ ყველანი ვსაუბრობთ, ოდესაც ვსაუბრობთ იუდაზე, ქრისტეზე და ჩვენ ყველას გონია რომ ჩვენ არასოდეს აღმოვშდებოდით იუდას ადგილას, თუმცა მე მგონია რომ ჩვენ ბევრჯერ აღმოვშდით იუდას ადგილას, როცა ჩვენ ჭეშმარიტებას ვღალატობთ, როცა ჩვენ საკუთარ თავს ვღალატობთ. მოდი ესე ვიტყვი რა, რეალურად ღმერთის ფენომენი ისეთი ყოვლის მომცველი და დიდია, მაგრამ ადამიანში ვლინდება ალბათ როგორც რაღაც ერთიანობა, ხო? რელიგიურად აი ეს შინაგანი სისუფთავე და შინაგანი სისუფთავე სხვა არაფერია თუ არა საკუთარ თავთან დაბრუნება, საკუთარ თავთან მიახლება, ანუ გადალახვა იმ ძიმე ყოველდღიურობის, იმ მეჭრომანეობის, იმ სურვილების და გონია რომ ეს არის მარხვა, რომ გავიაზროთ, რომ რატომ ვართ ჩვენც ყველანი ჯერ ისე ვიუდა და არა ქრისტე. იმიტომ რომ ეს არ არის ხმამაღალი განცხადება, იმიტომ რომ ქრისტეს მთელი ცხოვრება იყო სწავლება. ამ ადამიანმა თქვა რომ თქვენც გახდეთ ისეთები როგორიც ვარ მე და ეს იყო რეალურად, ხო? არსი. ეხლა ამისთვის იყო, ამისთვის ასწავლიდა და არა იმიტომ რომ რაღაცა მისი ხატები გაეკეთებინათ და რაღაცა ტაში დაეკრათ და თუნდაც ოსანა ეძახათ, ხო? მას უნდოდა ყველა ადამიანი მიმსგავსებოდა მას. ანუ რისი სიმბოლოა იესო? სიყვარულის, ერთიანობის, ჭეშმარიტების, ყოველგვარი მეწრულმანეობიდან დაცლის, რაღაცა ესე ზე ადამიანურად მე ვეძახი ყველაფერს, რაც ადამიანის აი ამ დაცემული ბუნებიდან დაცლილია, ანუ შეზღუდული ცნობიერებიდან. და გონია რომ მარხვის პერიოდი, აი ეს განსაკუთრებით ძიმე მარხვა ყველაზე დიდხანს გრძელდება და მე ძალიან მიყვარს ამ პერიოდში ისეთი ლოცვები ეკითხება ხოლმე საინტერესო შინაარსობრივად ძალიან და ძიმე და მუდმივად უნდა ახსოვდეს ადამიანს, რომ უბრალოდ რა არის მისი არსი, რისთვის მოვიდა, რისთვის დაიბადა, რა არის მისი ჭეშმარიტი დანიშნულება, ანუ გაიცნოს საკუთარი ბუნება, გაიცნოს საკუთარი წყდიადი, გაიცნოს თავის თავში იუდა და თუ ეს იუდა არ გაიცანი და არ მიიღე და არ გადალახე და არ გააცნობიერე, ვერასოდეს ვერ გახდები ქრისტე. აი ეს არის ჩემთვის მარხვის ზოგადად აზრი და მთელი ამ რიტუალების, რაც აი განსაკუთრებით ბოლო ერთი კვირა, ხო, ისეთი საოცარი ეკლესიაში უცნაური საინტერესო რიტუალები ტარდება ძალიან. ყველაფერი არის იმისთვის, რომ გახსოვდეს, რომ შენ ხარ დაკარგული, რომ შენ ნონა თქვენ როგორ გესმით, როდესაც მაცხოვარი თავის მოციქულებთან ერთად გადის ბუნებრივია იმ გოლგოთის გზას, არის ბევრი ეჭვი, არის ბევრი წინააღმდეგობა, იმის მიუხედავად რომ პეტრე მოციქული სულ უმტკიცებს რომ ყველამ რომ მიგატოვოს, მე არასდროს მიგატოვებ მოცხვარო, თუმცა უწინასწარმეტყველა ქრისტემ, ისე როგორც სხვა დანარჩენებს, რომ ვიდრე მამალი იყივლებდეს სამგზის უარმყოფ, მაგრამ იმის მიუხედავად რომ პეტრე მაინც შეინანა და იმის მიუხედავად რომ მას იუდას გარდა 11 მოციქული ყავდა, რომელიც გვერდით მოყვებოდა ბოლო 3 წლის მანძილზე გამორჩეულად, აღდგომას მაინც პირველი ახარებს მარიამ მაგდალინელს. როგორ გესმით
მარიამ მაგდალინელის პიროვნება როგორ ხსნით ამ უდიდეს საიდუმლოებას და რა შეგიძლიათ უთხრათ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც მონანულსაც კი არ პატიობენ იმ ძველ ცოდვებს და სინანულის მერეც მუდმივად ახსენებენ იმას, რომ ის არის მრუში, ის არის ბოროტი, ის არის დამნაშავე, ის არის ცოდვილი, მაგრამ ამავდროულად ისინი მუდმივად გვიმტკიცებენ, რომ არიან ეკლესიურები, თუმცა ქრისტეს სწავლებასთან აბსოლუტურ წინააღმდეგობაში მოდიან, რადგან ჩვენ მაგალითად კლასიკურ ნიმუშად გვაქვს ის, რომ მკვდრეთით აღდგარი მაცხოვარი პირველი არა მის მოციქულებს არამედ ცოდვით დაცემულ, მაგრამ მონანულ მარია მაგდალინელს ეცხადება. ჩვენ ადრე ვისაუბრეთ ერთხელ თუ გახსოვთ მაგდალინელს, დიდი დრო დაუთმოთ, ძალიან საინტერესოა ეს ქალი ჩემთვის პირად და საინტერესოა ქრისტიანულ სწავლებაში. ანუ რაც უფრო დიდი იყო მასში დაცემა, უფრო დიდი იყო მასში ამაღლება და ფაქტია, ხა საუბრობ გამომდინარე სახარებისეული ტექსტებიდან და თუნდაც ის რო ყოველას ეჭვები ქონდა ეჭვის სხვათაშორის სახარებიდან ჩანს, რომ გარკვეული მცირედი თვითონ ქრისტესაც ჰქონდა, ხო, როცა ეუბნება გოლგოთა, როცა გეცამანის ბაღში ლოცულობს და ეუბნება, რომ თუ შესაძლებელია მე ვფიქრობ, რომ აქ ძალიან კარგად ჩანს ადამიანური ბუნება და ამით ნათლად ჩანს, რომ ნებისმიერი წერტილიდან შეიძლება მოტრიალდე ადამიანი და დადგე შენ გზაზე, დადგე ამ განთავისუფლების გზაზე. და მარია მაგდალინელია მაგის ფენომენი, რომ ყველაზე დიდი ჭაობიდან შეიძლება უცებ ყველაზე მაღალ სიმაღლეზე ახვიდე. სისუფთავის აი ჭეშმარიტებას გულისხმობ. პეტრე მოციქული ასევე, ხო, სიმბოლო ზოგადად ეკლესიის დღესდღეობით, ხო, პეტრე მოციქული, რომელმაც აი ესე სამჯერ უარყო. მე ვთვლი, რომ ეს სიმბოლოა იმის, რომ ღმერთის თვალში არაფერი არ არის ადამიანის დაცემა. ამით არ განისაზღვრება მთავარი ადამიანი ადგეს, ადამიანი შემობრუნდეს, ადამიანმა დაიწყოს თავისთავის ძიება, ადამიანმა დაიწყოს თავისი თავის შემეცნება. და მაგდალინელთან იყო კიდე ყველაზე საინტერესო პირველი ქვა იმანეს როლეთ, რომელიც უცოდველი ხართ, ეს 2000 წელია კაცობრიობას თვითონ ჩაესმის ყურში, მაგრამ მე არ ვიცი ადამიანმა რა გაიგო. აი ადამიანის მუდმივი განსჯა, ადამიანის მიუტევებლობა, ადამიანის მიუღებლობა, იუდას ქცევა მეტი კი არაფერი იყო. რეალურად ჩვენ გგონია, რომ კონკრეტულად ერთი პიროვნება აქ ქრისტეს მიღება დაცემაშია. ყველა ადამიანი ხო ხატებაა ღმერთის, რეალურად ყველა ადამიანში ხო ღმერთია გამოვლენილი. და უბრალოდ ეს სახარებისეული ტექსტები ჩვენ მუდამ გვახსენებს იმას, რომ სისასტიკე ჩვენში კიდევ ბევრია, რომ აი ეს რაღაცა გაუცნობიერებლობა, ერთმანეთის მიუღებლობა, გაუტანლობა, აუტანლობა, ეს ყველაფერი ისევ ისეა და ამ დროს დგას სადღაც იესო და მარადისობაში აი ამ სიტყვებს წარმოქმნით, რომ აი მუდმივად მზად არის ადამიანი მიიღოს იესო. ეს მე არერთხელ მითხავს, რომ ფსიქოლოგიაში ეს არის სიმბოლო შინაგანი ერთიანობის, ეს არის რაღაცა კოლექტიური არაცნობიერი სიმბოლო, არქეტიპი, რომელიც მზად არის ადამიანს დაეხმაროს, რომ ადამიანი გამთლიანდეს, ადამიანმა გააცნობიეროს თავის მანკიერება, გააცნობიეროს თავისი მუდმივად აი ეს გარეთ ხედვა, რომ სულ მზად არის სხვას დააბრალოს ყველაფერი საკუთარი თავის გარდა. მთელი ქრისტიანული სწავლება, აი ეს შესანიშნავი სწავლება, აი გონია, რომ რაც მითოსში იყო ესე გაფანტული ქრისტიანობა, მოაგროვა ეს ყველაფერი და საოცარ სიმაღლეზე აიყვანა. მთელი სახარება არის სწავლება იმაზე, რომ რომელ ჭაობშიც არ უნდა იყო ადამიანო, გაიღვიძე, მოეშვი სხვის დადანაშაულებას შენ ცხოვრებაში და დაიწყე შენი თავის გაცნობა, შენი თავის შეცნობა და აი ესე იწყება გზა რეალურად ღმერთისკენ. და მისი მოციქულები სწორედ ამის მაგალითი იყო ყველა აბსოლუტურად. და ის ფაქტი, რომ
მათ ჰქონდათ სისუსტე, მე ერთ რიგით ადამიანს აღარ გარკვეულწილად მამხნევებს და მეუბნება, რომ მე შემიძლია იგივე გზა გავიარო. მე ნონა, შემიძლია. თქვენ ალბათ გახსოვთ ილია ჭავჭავაძის განდეგილი და ქრისტეს ყველა ეპოქაში, ყველა დროში თავისი მიმდევარი ყავდა და თავისი მოციქულები ყავდა. იმის მიუხედავად, რომ ამ მოციქულებრივ გზაზე ბევრმა შეიძლება ჩვენ ქრისტე ვუარყავით, თუმცა ჩვენ ქრისტიანები ვარ და ყოველთვის მუდმივად ამას ამბიციურად ვაცხადებთ, რომ ვართ ქრისტიანები, განსაკუთრებით ჩვენი ერი, რომელიც ქრისტეს შობიდან დღემდე ქრისტიანობას იცნობს. თელი მისი წარმართული რელიგიების და ფილოსოფიების მიუხედავად, მე ერთი ლიტერატურული პერსონაჟი მახსენდება, ილია ჭავჭავაძის განდეგილი, რომელიც გამოქვაბულშია გამოკეტილი, ბეთლემის გამოქვაბულში, ეს ისტორიული გამოქვაბულია, რომელიც დღემდე ბეთლემის გამოქვაბულად არის ცნობილი ყაზბეგის რაიონში. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არქეტიპი არის ლიტერატურული, სახის სიმბოლოა და სხვათა შორის კრიტიკოსები ილიას აკრიტიკებენ, რომ ის უარყოფს განდეგილის და ბერის გზას. ჩემთვის ეს ასე არ არის, ის უარყოფს ილიამ განდეგილით, უარყოფს არასწორად არჩეულ განდეგილობას და ბერობის გზას. თუმცა ის არის გამოქვაბულში გამოკეტილი და თითქოს ებრძვის საკუთარ ვნებებს, ებრძვის საკუთარ სისუსტეებს და გამოქვაბულში არსებობით წესით ადამიანმა კიდევ უფრო ახლოს უნდა აღმოაჩინოს ღმერთი, რადგან გამოქვაბულში საკუთარ თავში გამოკეტილად გარეგნულად ყოველ შემთხვევაში ყველაზე ნაკლები საცდურები არსებობს, რადგან იქ არ არის ისეთი ვნებები, ისეთი ცდუნების რაღაც გამოცდები, რასაც შეიძლება ვერ გაუძლოს ადამიანმა. თუმცა იქაც დაეცა განდეგილი და კარგად ვიცით, როცა ის მწყემსი ქალის ქალთან დიალოგში ამბობს, რომ ხსნა ყველგან არის, მაგრამ გზა ხსნის ასეთი მერგო მე უბედურსა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ადამიანი, რომელიც მარხულობს, ლოცულობს, თითქოს აი ოთახშია გამოკეტილი თავის სენაკში, ეს არის საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანმა იპოვნოს და აღმოაჩინოს ღმერთი, თუ მაინც ინტელექტუალური სულიერი დონე და აზროვნება და განვითარება აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ღმერთს მიუახლოვდე? რადგან ჩვენ დღეს სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ დღევანდელ სამონასტრო ცხოვრებაშიც, პრაქტიკაში, ჩვენს გამოცდილებაში, ყოველდღურად რაც გვაქვს სამწუხაროდ, იქ შეიძლება კიდევ უფრო მეტი უბედურებები ხდებოდეს. ანუ მონასტრის გზა, სულიერების გზა, მონასტრის სენაკში გამოკეტვა საკმარისია იმისთვის, რომ ადამიანმა საკუთარ ვნებებს ებრძოლოს და საკუთარ თავში გამარჯვება აღმოაჩინოს, თუ ამისთვის კიდევ რაღაც ინტელექტუალური სულიერი სიღრმეები და საკუთარ თავთან მუდმივი განსჯა აუცილებელია, რომ არ დაგვემართოს ის, რაც განდეგილს ბეთლემის გამოქვაბულში დაემართა? იცით რა არის, ახლა ილიასაც ზუსტად მაგის თქმა უნდოდა, იმ გამო როდესაც განდეგილეს მას პერსონას აღწერს, რომ აქ იმაზე კი არ არის საუბარი, შენ გამოქვაბულში ცხოვრობ, სასახლეში ცხოვრობ, სახლში ცხოვრობ, აქ თავარია შენი გონება რითია სავსე და შენი სურვილები რითია სავსე. აქ სწორედ მაგას ეუბნება ილია, რომ მუდმივად რო დაუშვათ სასტურზე ფიქრობ, ქალზე ფიქრობ, ამაზე ფიქრობ, იმაზე ფიქრობ, შეიძლება წახვიდე, იცხოვრო, ეს ყველაფერი გაიარო და თვითონ ილია არისო მაგის მაგალითი, ერთ შეიცხოვრა ამ ადამიანმა სულ და ერთ-ერთი ძალიან დიდი პიროვნება ხო რეალურად. და ასე რომ ჩემი აზრით, სად ცხოვრობ მნიშვნელობა არ აქვს, ცნობიერების გარეშე, ანუ გულისხმობ გაცნობიერების, აზროვნების, გაგების გარეშე აზრი არ აქვს საფხად. ასე ახლა პირველყოფილი ადამიანი ისედაც ცხოვრობ და გამოქვაბულში რამე რეალურად, ხო? ეს არაფერზე არ მეტყოლებს აბსოლუტურად და შესაბამისად აქ თვით რეფლექსიის გარეშე და დაკვირვების და გაგების გარეშე სადაც გინდა იყავი, მნიშვნელობა არ აქვს. ანუ შენ თავს ხომ უნდა გაუკო, გაგება ხო ეს აქტია აზროვნების რეალურად არა? და რანაირად უნდა გააკეთო ეს? ახლა მარტო გამოქვაბულში იყო და არაფერი აკეთო და სურვილებმა შეგჭამოს, ნუ რა ამერე? შენ ხო ეს სურვილები გმართავს რეალურად? მრისხანება გმართავს, ამბიცია გმართავს, ამპარტავნება გმართავს? აი რა მნიშვნელობა აქვს მონასტერში ზიხარ თუ ოთახში ზიხარ? მთავარი ის არის ხო რა პროცესები მიდის შენს გონებაში, რა გესმის, რა სიგებ და რა სიაზრებ? ნონა, ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო, დაგველოდეთ ძალიან საინტერესო საუბრებით რეკლამის შემდგომ კვლავ დაგიბრუნდებით ფსიქოლოგ ნონა ხიდაშელთან ერთად. ერთად ვიფიქროთ.
ფიქრებს. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293-44-05. თუ ავერსის მტრედი ბარათი გაქვთ, ნუ დაელოდებით ბაზდაკლების დღეს. აირჩიეთ ავერსის აფთიაქებში ქრონიკული დაავადებების სამკურნალო 10 მედიკამენტი. განათავსეთ პირად სააფთიაქო თაროზე და ისარგებლეთ ყოველდღე ყველაზე დიდი ფასდაკლებით. ავერსი, ევროპული მედიკამენტები ყველაზე იაფად. კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სივრცეს. კავკასიის ავტომარკეტის მისამართია თბილისი, წითელი ხიდი, 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 03-2-205-55-55. გსურს გახდე უფრო თავდაჯერებული და თავიდან აიცილო უხერხული სიტუაცია. არ დაგავიწყდეს. ეროგრა. ეროგრა პოტენციის ასამაღლებელი საშუალება. სააფთიაქო აქცია გრძელდება. იყიდე ერთი და მიიღე მეორე საჩუქრად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მოდუსი: ევროპული წარმოების კერამიკული ფილებისა და სააბაზანო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი. გვეწვიეთ მისამართზე: თბილისი, აგლაძის ქუჩა 51, კახეთის გზატკეცილი 65, ბათუმი პუშკინის 18, პუშკინის 13, გაგარინის 18. ტელეფონი: 03-2-206-0101. www.modus.com.gr. TAM Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალკვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. Radio Georgian Times-ის სარეკლამო სამსახური 293-44-05. ყოველ პარასკევს საღამოს 6 საათზე Georgian Times-ის პირდაპირ ეთერშია კვენი რადიო დაკალი. ჯორჯიან ტაიმსი და თქვენი რადიო დაკალი გისმენთ. Ну პირდაპირ ამოვიხჩე ამ ბოლში და გაბონა პოლკში. წავალ სოფელში და გავიჩე კრუხს, ძროხას და მეძებნა. ქირურგი ვარ. საპენსიო ასაკი მიწევს და არ ვიცი, როგორ გავძლებ ჩემი პაციენტების გარეშე. ყველა ჩემი ანივით მიყვარდა. კატის ყოლა მართლაშვილის დეპრესიას და ბარაკის ხე სადავდგა. საცოლე გენდერულ თანასწორობაზე მიკითხავს ლექციებს და მე მოქრება რამე? იცით, დამესიზმრა რომ გაგრაში ვარ და ყველა ერთმანეთს ვუღიმით. ღალტის პატიება შეიძლება? პირველმა მედაურეკო თუ უფულობა? მაგრად წეხავს თო. ლომი ვარ და მერწყული უფრო შემეფერება თუ ტკუპები? ნანა, მითხარი ერთი ამ პარლამენტში რა ჩხუბებ დღედაღამე. დამაწყდა ნერვები, რას ვერ იყოფენ ამის თანას. ანუ დღეს ქალაქში საცობები არ იყო და ხო ამ შვიდობა? გენმოდიფიცირებული კონსერვი მართლა არსებობს თუ ჭორებს ყრიან? აუ, ბითლზების ლერით პირო შეგიკვეთოთ გაუშვებთ ეთერში. აღარ მაძინებდა მზერა ალმაცე, ხალიანი ტუჩი, კლავი ანაცერ. ეს მივწერე Facebook-ზე და დამბუკა. ჩვენს რადიო დაკალთან ყველაფერზე საუბარი შეიძლება, ხო? შეიძლება დაგირიკოთ ხოლმე ნანა? ნანასთან ერთად მარკესის ფრაზით გიპასუხებთ. თუ მოხდება ისე, რომ არავის ხმის გაგონება არ მოგინდება, მე დამირეკე, გპირდები, ჩუმად ვიქნები. ასე რომ ყოველ პარასკევს საღამოს 6 საათზე შეხვდებით და ვისაუბროთ ყველაზე და ყველაფერზე. გაკოცეთ. მომენატრებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს ისევ ხუთშაბათია. ჩვენი ეთერის სტუმარია ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი. საუბრობთ კაცობრიობისთვის აქტუალურ თემაზე. გაცემაზე, უარყოფაზე, ჯვარცმასა და აღდგომაზე. თითქოს არაფერი შეიცვალა, თითქოს ციბრუტივით ერთი და იგივე მოჯადოებულ წრეზე ვტრიალებთ, თითქოს ძალიან აქტუალურია და შეუცვლელი 30 ვერცხლი, თუმცა იმის მიუხედავად თუ ხურდები არ გვიჩხრიალებს ხელში, 30 ვერცხლი თავისი სახეცვლილებით ისევ ძალაში დარჩა. მიმართავ ნონას კითხვით და მაინტერესებს მისთვის, რას ნიშნავს დღევანდელი გადასახედიდან 30 ვერცხლი და რამ ჩაანაცვლა ჩვენს რეალობაში იგი.
Ну, 30 ვერცხლი ხა ძალიან სიმბოლური თემაა. ჩანაცვლა ალბათ ყველაფერმა, რაც ადამიანი რის საჭიროებასაც ხედავს თავის ცხოვრებაში, რაც ყველაზე პრიორიტეტულია ადამიანისთვის, ანუ აი რის გამო ამბობს უარს ადამიანი თავის თავის შეცნობაზე, თავის თავის გაცნობაზე. 30 ვერცხლი ადამიანის ეგოიზმი, ადამიანის ამპარტავნება, ადამიანის რა ვიცი ეს რაღაცა ნარცისიზმი და ყველაფერი. ადამიანი სინამდვილეში აი მოკლე ცხოვრებას და მე ვიტყოდი ძალიან მოკლე ცხოვრებას რეალურად ცვლის ყველაფერზე, ანუ საკუთარი თავის გაგების თუ შეცნობის გარდა, რაც არის კიდეც გზა ღმერთისკენ, აკეთებს ყველაფერს, არის მუდმივ ტრობაში, მუდმივ კონფლიქტში, იმიტომ რომ მოცულია მხოლოდ საკუთარი სიამოვნებით, საკუთარი სურვილების ასრულებით და ეს არის 30 ვერცხლი ჩემი აზრით, ზუსტად აი ამ ჩვენი ეგოს, ჩვენი აი ამ სურვილების სიმბოლოა სინამდვილეში, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ მუდმივად რაღაც დიაზე, ჭეშმარიტებაზე, ჩვენ კი არ ვლაპარაკობთ, ვომობთ კიდეც მაგის გამო და ადამიანებს რა ვიცი თავებსაც ვუტეხავთ ღმერთის სახელით, თუმცა ჩვენ მუდმივად ვიყურებით 30 ვერცხლისკენ. ნონა, ამ ბოლო დროს იმის მიუხედავად, რომ ბევრს ვსაუბრობთ რელიგიაზე, ეკლესიაზე, თითქოს მთლიერი მორწმუნეები ვართ, მაინც ძალიან ბევრი განსასწრების წინაშე ვიმყოფებით ყველა ერთად და ყველაზე მეტად ურთიერთ გამომრიცხავად ესმით ეგრეთ წოდებულ მრევლს, ქრისტიანობა და ზოგადად სულიერება. რა არის ამის ძირითადი მიზეზი, რის გამოც ღმერთი პირიქით შემაკავშირებელი შეიძლება არა და უფრო სწორად ორი ნაპირი აღმოჩნდეს, ანუ ის ნაპრალი, რამაც ორი ნაპირი შექმნა. როგორც თავად ქრისტე ამბობს წმინდა წერილში, მოვედი არა შეერთებისთვის, არამედ განყოფისათვის. შეიძლება ეს მორწმუნე და ურწმუნოს შორის ლოგიკური ახსნა იყოს, მაგრამ მორწმუნეებშიც რომ განყოფისათვის არის თითქოს ღმერთი, ამის მთავარი მიზეზი რა შეიძლება იყოს? არა, მე მანდ ვერ არ ვიცი ღმერთი რა შუაში შეიძლება იყოს, ეს არის ადამიანის ბუნება, ანუ რას ეძებს ადამიანი. ჩვენ ვერბალურ დონეზე გვაქვს საწმუნოება, ჩვენ ყველაფერი ხო ვერბალურ დონეზე გვაქვს, ჩვენ ამაზე ვფიქრობთ, ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ჩვენი ქმედება როგორია? აი დაკვირვება ზუსტად ეს არის, რომ მიხვდე შენი ქმედება და შენი ფიქრები და ეს თანხმებაში ეს ყველაფერი. მე რომ მუდმივად ჭეშმარიტებაზე ვილაპარაკო და 24 საათი იმით ვარ დაკავებული, რომ თუნდაც ჩემს გულში ვიღაცას განსჯი, ვიღაცას ვაბულინგებ, ვიღაცას ვლანძღავ, ვიღაცას ვცდილობ მოვატყუო, წავართვა, მოვიხვეჭო, აი ეხა ეს ხო აბსოლუტურად შემსაბამობა. რეალურად ხო სამყაროსთვის ქრისტეს გზა, ეს მხოლოდ ცარიელი სიტყვებია და ცარიელი სიტყვები იყო რეალურად ყოველთვის, ხო? იმიტომ რომ ეს რომ საქმეში ვლინდებოდეს, ესეთი ხوار იქნებოდა დედამიწა. ეხა ელემენტარულად ორი მართმადიდებელი ერის ომი დღესდღეობით, აი რა ხდება ხო ჩვენს საზღვრებთან, ის კონფლიქტი რაც ყველა ადამიანშია, რაც ყველაშია, ეკლესიაში შედი, გარეთ გამოდი, პოლიტიკაში გაიხედე, მეცნიერებაში, ხელოვნებაში, სადაც გინდა, ადამიანები დაკავებული არიან ერთმანეთის განსჯით, ერთმანეთის დაბულინგებით, ერთმანეთის ტრობით, რაღაცა უაზრო კონკურენციით. ეს მხოლოდ სიტყვებია რეალურად, რომ მე ვეძებ ღმერთს, მე ვეძებ ქრისტეს, იმიტომ რომ არის მდგომარეობა, ქრისტე არის მდგომარეობა ჭეშმარიტების, არის მდგომარეობა სიყვარულის. როცა შეუძლებელია ვინმეს ატყინო, ვინმეს აწყენინო, შეუძლებელია ვინმეს რამე ცუდი გაუკეთო და არის სიტყვები, როცა მე თქვენ გეუბნებით, რომ მიყვარხართ, მიყვარხართ და ამ დროს მოუწრიალდები და საერთოდ არ მაღელობს როგორ ხარ, რა შუბი, რას აკეთებ და სიტუაცია თუ ჩამივარ და რა ვიცი, ჩემი სურვილების ამებრ ალბათ ბევრჯერ ვნებასაც მოგაყენებ. აი ეს აცილება ყოველთვის იყო ადამიანში და როცა ჩვენ ვსაუბრობთ გაგებაზე, საკუთარი თავის გაგებაში რა იგულისხმება ზუსტად? აი ამის გაგება, რომ შენ მხოლოდ საუბრო ქრისტეზე,
გინდა ერი და გინდა ბერი. შენ მხოლოდ საუბრობ, მაგრამ რეალურად შენ ამას არაკეთებ. რეალურად ძალიან ძნელია ყოველდღიურობაში შენ საკუთარი თავის უარყოფაში იყო. რას ნიშნავს ქრისტიანულად საკუთარი თავის უარყოფა? ანუ იმ ყველაფრის, იმ გამპირობებულობაზე უარი თქმა და გამპირობებულობაზე რო უარი თქვა, რა დონეზე უნდა იცნობდე შენს თავს და რა დონეზე უნდა ხედავდე რა ფიქრი გმართავს შენი ვნებები, შენი სურვილები, შენი კონკურენცია მუდმივად როგორ არის წამყვანი შენთან და აბსოლუტურად უკანა პლანზეა გადასული, თუ კი რაიმე ჰუმანური შეიძლება იყოს. ეს არის მხოლოდ რეალური. ნუ და ზიად გამსახურდია თავის ერთ-ერთ ესეიში ამბობს ასეთ წინადადებას. ჩემმა სულმა კათარზისი უნდა განეცადოს, რომ შენი სიყვარულის ღირსი გაახდეს. როდესაც მე ამ წინადადებაზე ვფიქრობდი და ეს კითხვა უნდა დამესვა თქვენთვის, გამახსენდა ლევ ტოლსტოის აღდგომაც. არ ვიცი გაქვთ თუ არა წაკითხული, ადამიანი თუ როგორ აღდგა საკუთარ თავში და მერე როგორ იგრძნო, როგორ განიცადა აღდგომის არსი და აღდგომის მნიშვნელობა. თქვენ როგორ ფიქრობთ? 2000 წელიწადია ჩვენ ყველა აღდგომის დღესასწაულზე გვესმის. ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. რამდენად იგრძნობს ადამიანი ქრისტეს ჭეშმარიტ აღდგომას? მე არ გულისხმობ გარეგნულ სანახაობას და რიტუალების დონეზე წამოსულ ამ დაზეპირებულ ფრაზებს, როცა რომელიც ცოტა გამაღიზიანებელი შეიძლება აღმოჩნდეს. რამდენად შეიძლება ჩვენ ვიზეიმოთ ადამიანებმა ქრისტეს ჭეშმარიტი აღდგომა საკუთარ თავში, საკუთარი თავის აღდგომის გარეშე? რა კარგად თქვი, წეღან ადამიანი აღდგა საკუთარ თავში, როცა ტოლსტოის აღდგომაზე საოცარი ფრაზა თქვი, ზუსტად ეგ არის, ადამიანი უნდა აღდგეს საკუთარ თავში. აი რა ვიცი, მე ხა გეტყვით ჩემს დაკვირვებას, მე სულ ვაკვირდებოდი ჩემს თავს, როცა აი აღდგომას დღესასწაულობდი ან ეკლესიაში ვაცენებდი, როცა მეორე დღე თენდებოდა ჩემ, აი ჩემ თავს ვეკითხებოდი ნამდვილად, აი ბოლო წლები, რომ აი რა შეიცვალა მეთქი შენში და აი რომ ვხედავდი რომ არაფერი არ იცვლებოდა, მაგ იქიდან დაიწყო ჩემი ეს ძიების თემა, რა თითქოს ყველაფერს ვასრულებდი, რიტუალებს მარხულობდი ისის და მერე ვამბობდი, აი რას რამ ძიმეთა ჩევდიოდი იმ საღდგომო რიტუალზე, ისე ძიმეთ გამოვდიოდი და ვერ იგრძნობ, გამორიცხულია, ვერ იგრძნობ. თუ შენში არ მოხდა აღდგომა, ანუ აი ეს ძველია, ეს გამპირობებული ადამიანი თუ მთლიანად არ დაიშალა, ჯვარცმარისი სიმბოლოა ეხა, ხო? სიმბოლოებით რო ვისაუბროთ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ჯვარცმა ქრისტემ რა აცლა ჯვარს? თავის თავში ძველი ადამიანი, ეს ადამიანური ბუნება, დაცემული ბუნება, ამის სიმბოლო ხო? წმინდა მამებიც ხო ამას ამბობდნენ, რეალურად და ფსიქოლოგიურადაც ძველი ადამიანის განახლება, ანუ იესოდ გახდომა და ძველი ადამი რისი სიმბოლოა იმ დაცემის, ცოდვის, იესოსტეების და ასე შემდეგ. აი ზუსტად იგივეა ფსიქოლოგიაში რეალურად რა, რომ შენ შენს თავში თუ არ დაინახე ჯერ ეს ძველი ადამიანი, რომელზეც მაღლა უნდა დადგე, ანუ აღდგე რეალურად, ხო? ეს დანახვა თუ არ მოხდა, ეს აღდგომა როგორ მოხდება? შენ ხომ ჯერ უნდა დაინახო რა არის შენში, შენში ადამი როგორ ვლინდება, ეს ხომ უნდა დაინახო, რომ აღდგე მერე ამ ადამზე. და ამიტომაც დარჩა სიმბოლოს და სიმბოლოების და რიტუალების დონეზე ჩვენთან მთელ მსოფლიოში აი ეს აღდგომა და შობის დღესასწაული, მაგრამ რეალური ცვლილება ალბათ ერთეულებში თუ ხდება, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა ეს ადამიანებზე დიდად. ნონა, არ ვიცი რამდენად ფიქრობდა წინასწარ ნიცშე მის გენიალურ სიტყვაზე, რომელიც პრაქტიკულად ბევრი ადამიანისთვის ამ წინადადებით არის ცნობილი, ღმერთი მოკვდა. რეალურად მე ვფიქრობ, რომ ნიცშე ალბათ ყველაზე მორწმუნე ფილოსოფოსია იმ ჭყალებში, ათეისტ ფილოსოფოსებში, რომლებიც ღმერთს უარყოფენ. თუმცა ნიცშეული გაგება და აღქმა ძალიან გაჭირდა იმდროინდელ ევროპაშიც და შემდგომ პერიოდშიც და დღესაც ალბათ ურთიერთ გამომრიცხავი აზრებია ნიცშეს ამ ფრაზასთან მიმართებაში. თქვენ როგორ გესმით? ღმერთი მოკვდა,
ღმერთი ჯვარზე მოკვდა. მოკვდა იმისთვის, რომ ადამიანებისთვის აღდგომისთვის ჩაეყარა საფუძველი და ღმერთთან ერთად ადამიანების აღდგომა მომხდარიყო. თუმცა რიტუალების დონეზე შესრულებული აღდგომა, შეძახილი, რომ ქრისტე აღდგა, ჭეშმარიტად აღდგა. ამით ადამიანი ისევ იგივე გამოდის ტაძრიდან თქვენს მაგალითზე, რაც თქვენ თქვით და გარკვეულწილად თქვენ პროტესტი გაგიჩნდათ საკუთარი თავის მიმართ. ზოგიერთს გონია, რომ არც არაფერი არ შეიცვალა. როგორ ფიქრობთ? მართლა არ იცვლება არაფერი, თუ სათანადო ძალა არ გვაქვს ჩვენს თავში, რომ შევცვალოთ? რა თქმა უნდა, ჩვენს თავში არ გვაქვს ძალა, რომ შევცვალოთ, თორე ყველაფერი იცვლება რეალურად, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ძალა, აი წეღან რაც თქვი, ჩვენ არ გვაქვს ძალა ამ დანახვის. ნიჩესთან დაკავშირებით მე ჩემ აზრს გეტყვით, როგორც თქვენ თქვით, აზრთა სხვადასხვაობაა მანდ. ღმერთი მოკვდა, ჩემთვის ეს იყო მისთვის უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია, რომ ეს ადამიანში მოკვდა, რომ ადამიანმა დაკარგა ეს მისგან სულის სურვილი, თორემ მისი ზარათუსტრა რეალურად იგივე გზა არ არის, რაგზაც დაუშვათ, რაც მესია იყო. ანალოგიური შექმნა მან ზარათუსტრას სახით და ანალოგიურად თქვა, რომ ზუსტად ეს გზა უნდა გაიაროს ადამიანმა რეალურად და უბრალოდ ეხა ის ფილოსოფოსი იყო და თავისებურად გადმოსცემდა ყველაფერს და მეც ჩემებურად მესმის ეხა ნიჩე, ყველას თავისებურად ესმის, მაგრამ საბოლოო ჯამში რასაც არ უნდა მიუყვეთ, თუნდაც აი წავიდეთ ქრისტემდე რაღაცა ამ მითოლოგიაში, ყველა ადეპტი, რომელიც რაღაცას ეძებდა, ყველამ ძალიან ბევრი ინიციაციები გაიარა, ყველა ებრძოდა მონსტრებს. ეს მონსტრები ყო ადამიანში არსებული, ეს გაუცნობიერი ვნებები და სურვილებია. თუ რამ არიცვლება, მოდი საკუთარ თავს ვკითხოთ, რატომ არიცვლება. იქნებ სათანადოდ ვერ ვხედავთ რა არის შესაძლებელი. თუ შენ ფიქრობ, რომ შესაძლებელი გაქვს სახლი, ფეხსაცმელი და ანგარიში ბანკში, ეგ კავშირში არ არის ამ ცნობიერებასთან. ჩვენ ვსაუბრობთ შენს ბუნებასთან. ეხლა მე ამას წინათ პოსტი დავდე და ვიღაცამ დამიწერა, რომ რატომ მეუბნები, რომ წვდიადი მაქო, მე საერთოდ ცუდი თვისებები არ მაქო და ესეც ანუ საკუთარ თავზე მიიღო და ამ დროს რეალურად რანაირად უნდა ესეთი ადამიანის ცხოვრებაში რა შეიცვლება რეალურად, რომელსაც დანახულიც კი არ აქვს. ეხლა მე არ მომგობ, რომ იმ ადამიანმა ეს რაღაც მოიტყვა, უბრალოდ ვერ ხედავს. ეს სიბრიყვე იყო გულწრფელი და როცა ვერ ხედავ რეალურად, რა უნდა შეცვალო? რა უნდა შეცვალო? ეხლა ბრმა თუ ხარ და სარკეში ჩაიხედავ, რას დაინახავ და რას შეცვლი? აი ჩვენ აი ამ ძველ ადამს ვერ ხედავთ ზუსტად საკუთარ თავში და რო ამბობენ, რომ ძნელია, ძნელი არ არის ძნელი, უბრალოდ ამას უნდა სურვილი და ნება, რომ მარტო კარგ თვისებებს რო აფიქსირებ და აფიშირებას უკეთებ და აი ჩართეთ ტელევიზია, ყველგან ადამიანები საუბრობენ საკუთარ მიღწევაზე, საკუთარ უნიკალურობაზე, კარგით რა და დაინახე რა სინამდვილეში შენი კონტექსტები, შენი ფიქრები, ყველაზე ბნელი ფიქრები როგორია, ღამერო წვეები ლოგინზე და ამ ბალიშზე თავს როდებ, ამ შენს თავში რა აზრები ტრიალებს, რას ფიქრობ მეგობრებზე, ახლობლებზე, ადამიანებზე, შენ თავზე? ასე რთულია ამის დანახვა? ნონა, როგორ ფიქრობთ, რა უფრო მძიმე დასანახია, ბრმა ადამიანი თუ ადამიანი, რომელიც ხელოვნურად იბრმავებს თვალს? ვერ გავიგე მამაო, რომელი უფრო მძიმე დასანახია, ბრმა ადამიანი თუ ადამიანი, რომელიც ხელოვნურად იბრმავებს თვალს? ჩარი, ბრმა ადამიანს მგონია უფრო დიდი შანსი აქვს ვიდრე იმას, რომელიც ხელოვნურად იბრმავებს თვალს, იმიტომ რომ ვინც ხელოვნურად იბრმავებს თვალს, მაგათ მე ყოველთვის რა მიკურს იცით მამაო, აი ხა როცა მე თვითონაც ლექციები მაქვს და ესეთი ჯგუფური საუბრები მაქვს, განა რამდენი დრო გვაქვს დედამიწაზე? აი ეს შეკითხვა მაქვს მუდმივად, როდესაც თვალს იბრმავებ, განა რამდენი დრო გვაქვს დედამიწაზე? ჩვენ ხო 500 და 1000 წლით არა ვართ გმოსულები, აი ყოველი წუთი შეიძლება უკანასკნელი იყოს. თვალს რომ იბრმავებ და არ ხედავ საკუთარ თავს, შენ ხო საბოლოო ჯამში, როდესაც სხეულს დატოვებ, ამ შენ საკუთარ თავთან რჩები, ამ შენ დაუნახავ წვდიათან რჩები და არ ვიცი, აი
აი ეს არ ვიცი სიბრიყვე ას უგუნურობა რა ქვია არ ვიცი და ბრმა როცა დესაც არის ადამიანი გულწრფელად ხო მას აქვს შანსი რომ დაინახოს და აიხილოს თვალი მაგრამ ის ვისაც შეუძლია დანახვა და არ ხედავს მგონია რომ მათი მდგომარეობა უფრო საგანგაშოა ნონა ბოლო კითხვა და შემდგომ უკვე ჩვენ ეთერი გვეთიშება სამწუხაროდ ძალიან მალე ამოგვეწურა ჩვენი რეგლამენტი ასეა როცა საინტერესოა საუბრები უცებ გადის დრო სამწუხაროდ თუმცა უნდა დავემორჩილოთ ამ კანონზომიერებას და ბოლო კითხვას გისვამთ თქვენ როგორ ფიქრობთ აღდგომა ადამიანმა შეიძლება იზეიმოს მხოლოდ ტაძარში თუ მან საკუთარი ცხოვრების გოლგოთა არ განულო მე ტაძარში საერთოდ აღარ ვზეიმობ აღდგომას მაგრამ გონია რომ დღეს ყველაზე მეტად მესმის ჩემ თავში ამის ფენომენი და ყოველ წუთს და ყოველ წამს მაგას ვფიქრობ რომ აი ეს რაღაცა ძველი ადამიანი ჩემგან გაუშვა ტაძარი არაფერშუაში არ არის აღდგომას ვერსად ვერ იზეიმებს ადამიანი თუ მასში ეს დაბადება არ ხდება უბრალოდ წავა და რიტუალებს შეასრულებს როგორც თეატრში და მოვასახში მეტი არაფერი მაგრამ ჭეშმარიტად და აღდგომის ზეიმი ეს არის საკუთარ თავში დაბადება მხოლოდ დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრებით გემშვიდობებით ჩვენი ეთერის სტუმარი იყო ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე